რა ეს მაიკლ სკოფილდი და ეს გაცევა შოვ შენ კიდე ნუ სისონა დარჩია რო ყოლდა ჩემ უმაგრესი კაცი. აი მაგაზე უნდა გადაიღო ფილმი და ორჯერ გაიქცა ციხიდან ჩემ. მეორე საერთოდ გვირაბი გათხრეს ესე გაიქცნენ და თან რა დროს რუსეთის იმპერიის ქვეშ არათ. დაასდევდა მთელი რუსეთის არმია ჟანდარმერია, მაგრამ ვერაფერი ვერ უქმნის. ამდენჯერ ჩასაფრება მოუწყეს. ყველა სიტუაციიდან დაძვრა. ერთხელ თავისმა თანამზრახველმა რა ჩასაფრება მოუწყეს, მაგრამ გადახდა წყალში მაინც და გადაურჩა ამასაც. მაგრამ ვერაფერი ვერ უქმნის და დღემდე ვერ გაიგეს როგორ მოკვდა რა და რა დაიღუპა, გარდაიცვალა. შემდეგ ვიღაცებმა დაიბრალეს და ვერ მოკალიდა და თურმე უკვე მკვდარ გვამს ესრულეს რა, სისხლი ვერ წამოვიდა, მამლის სისხლი დაასხესო რა. მაგარი კაცი იყო, მთელ გურიას უყვარდა რა. სამართლიანი იყო, იცავდა გლეხის უფლებებს, აყაჩაღებდა მარტო მთავრობის ხალხს. ერთხელ ვიღაცებმა დააყაჩაღეს გლეხები, ხალხი რა. და ამან მგონი ყური მოაჭრა ამ ცემა, რა ჩვენ არ ვაყაჩაღებთო რა უბრალო ხალხს, ჩვენ ვაყაჩაღებთ მთავრობის სასტავსო რა. ამიტომ იმდენი სიმღერები მიუძღვნეს და ლეგენდა არის დარჩენილი, ყველას უყვარს რა. ფირალი იყო და მაგარი ფირალი იყო, მაგარი კაცი იყო.